GPI Holding უკვე 25 წელია ქმნის სადაზღვევო ისტორიას საქართველოში და კორპო, რომელსაც დღეს წარვუდგენთ ჩვენს არსებულ და პოტენციურ კლიენტებს, სწორედ ამ ისტორიის გაგრძელებაა, რომელიც ჩვენი მრავალწლიანი გამოცდილების, კლიენტებზე ზრუნვის შედეგად შემოშვებული სრულიად ახალი კონცეფციაა. დაახლოებით 1000-მდე კომპანიის საჭიროებების ანალიზის შედეგად მივედით იქამდე, რომ შეგვექმნა ეს უნიკალური შეთავაზება, რომელიც არის გაძლიერებული, განახლებული და ბიზნესის საჭიროებაზე მორგებული შეთავაზება და სთავაზობს ჩვენს კლიენტებს და მათაც, ვინც ჯერ არ არიან ჩვენი კლიენტები, მათ თანამშრომლებზე ზრუნვის სრულიად ახალ ინოვაციურ პროდუქტს. დღეს GPI Holding-ი მასპინძლობს მსხვილი ორგანიზაციების HR დირექტორებს და აწყობს კონფერენციას თემაზე თანამშრომელთა კეთილდღეობა, შეღავათი თუ სტრატეგია. ძალიან მნიშვნელოვანია თანამედროვე ორგანიზაციებმა ფეხი აუბან თანამშრომლების საჭიროებებს, რომლებიც მუდმივად ცვალებადია და სწორედ ამ თემაზე გვაქვს დღეს ძალიან საინტერესო პანელი. მოწვეული გვყავს სამი ექსპერტი, რომლებიც ამ თემას გაშლიან როგორც ადგილობრივი პერსპექტივიდან, ისე საერთაშორისო პრაქტიკებიდან გამომდინარე.